იყო სამი ამხანაგი: ბრმა, კოჭლი და ღატაკი. ვარ ჴონაყბისტ ბარწე კავენე ყენ. ერთხელ სუფრაზე ისხდნენ და ღვინით კარგად დათვრნენ. წყე მახმაქ ჸებახ კერე ღაზიშ დაჰბახი მაჭრევ. ბრმამ კოჭლს უთხრა: ბარწეჩო კავჩოკ აჰლი. შენეი დიდ-დიდ ლუკმას ნუიტენი პირში, თორემ მზეს დაგიბნელებო. აჰბაქბაქ ქომბაკალ მალე ჴცო მათხ ჩუბუწ ბოსჰუნენ. აბა რას ხედავ შე ბრუტიანო და მართლა მზე დაბნელებულო. განა უხგუჰ ჰუბაყე ბრუიტენა მათხ არჭბელნო უთხრა ალინ კავჩოვ უთხრა მან ხო კოჭლმა. დიდ ლუკმას ვიდებ თუ პატარას. ბაქ-ქომბაკალი ლექოსლე კაწკონენ. ახი არ იქნება შენზე ეხლავე წამოვხტე. კაი ღონიერი წიხლი ჩაგცხო და სული გაგაფრთხობინო. ახცვიდაჰო ინც ჰალაქლაელოს ცხა ჭაღუ მარდა თოხლოს ჰონე სალაქ დითლოს ჰოგენ. მოჰკალექ საძაგელი და მევზღაავო დაუმატა ღატაკმა. დაჰვევა ის ცოღალვიენ ას ზღად ვოსენ. ასე სასაცილოდ ხდის ყველას ღვინის ჭარბად სმა. აქ გამოვტოვე რაღაც. იშ სასცილო დახ ბახ ვომა დუქ მალარ მელრევ.